ეს ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული, 9 მილიონი ადამიანი არის გამოდევნილი და 30000 ადამიანი არის დაღუპული. ასეთ შემთხვევაში ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობა იმ ქვეყანაში, რომელმაც ეს ყველაფერი გააკეთა, სამართლის თვალსაზრისით არის გაუმართლებელი, ზნეობრივი თვალსაზრისით ეს არის უზნეობა. კიდევ აი ამ პერიოდშიც განვითარებული მოვლენები, როგორ გაგრძელდება ვითარება, ესეც ამაზეც იქნება დამოკიდებული ალბათ სამბოლოო გადაწყვეტილების მიღება, რომელსაც მთავრობა მიიღებს, მაგრამ ჩვენმა ხელისუფლებამ ამ ოლიმპიადაში მიღება არ მიღების საკითხი უნდა გადაწყვიტოს არა იმის მიხედვით, რა უფრო ემოციური შედეგის მომტანია, არამედ რეალურად რა ჯობია ჩვენი ქვეყნისთვის, ეს უფრო მეტი პოზიტივის მომტანია თუ არა. ფიქრობ, რომ საქართველოს პოლიტიკური თვალსაზრისით მართებს უფრო კონსტრუქციული იყოს, მაშინ როდესაც მეორე მხარე თავის არაკონსტრუქციულობის დემონსტრირებას ახდენს. საქართველო თავის ბოიკოტის პირობებში არ შეიძლება რომ მარტო დარჩეს. არ შეიძლება ოდნავი მინიშნებაც კი გაკეთდეს. Ну, საქართველოს თუ აკეთებს ბოიკოტს და ამას არ აყვება ქვეყნების დიდი ნაწილი, ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული ჩდილი მიადგება იმ ფასეულობებს, რისთვისაც შესაძლო ბოიკოტი შეიძლება მოხდეს.